Așa pierd operatorul și brunda bici, ce înstilopt, ca hati de nmivigot, masala romlzis, ismankane bi agada rebuli romlzis, teritoriu au codat, o esmanam de gic ideu, trălis masala romlzis cu amivigot, la pangul iscadrabi. Da, ucau și de ce să susi, da, hati, rogau i go trahte, da. Da, ca și amivigot, este exact. Da, de sara, mi s-a rușor, poliția s-a gada că tine gza. Sahsi arușo tamba, toscat, sahsi honda mi vides. Mă interesează, poliția li-a dat, că nici auto adamieni suplebeps, da, usat huieba, ce s-a pamisat, gua interesează, sopel și adgilobriu, biam jamat, usat tot, imhope bian tuara. Și ne gasa că te-a prins sam sa furi, dar se stau pitru de pasus. Izman ca nebiu, speți razmi, listu și eu, da, sam sa furi, mă te-a prins. Mă interesează, da, probabil, va rapi, dar gami și eu, nu-mi vrut te duca, ne rari. Aranaivi, ara peria. Baton, rama interesează, ai cine si zero moi guanes, ramo cu asa duca, rato dau i cargeo. Armile para ce mi asta. Aranaivi, ce hebara, dau i nahima ca si roi te. Anu, da, ki tu da, n-ar dau brune biat, o jahep si sa halga. Vervici. Vervici, Am zis că te rog. Da, sunt poliția, special danșorul, am zis, am hedro. Era pasul hiunagat. Rai, ți te gândești. Rai, informația unui condes, mi-a surprins, îți mă nebus. Da, ce-i te rog? Da, nu-i te rog, mi-i ți dar. Anu, stai razmi, vezi ce uita, ma dar nu s-a chlobat și panic ara, rei. Abia i-am dat nihal chiratul acesta și groul. Ura lui te-a cauat, te-a cauat. Ura lui te-a cauat, te-a cauat. Ura lui te-a cauat, te-a cauat. Ura lui te-a Ciao, ciao.
გავწაუნოთ. თქვენ გეკითხებით რა ხდება იქნებ მითხრა ეხლა მოვედი გენა ეხლა მოვედი გენა ცვალე რომ გავიგოთ არ ვიცი და რასაც გავიგებ გეთ თქვენ არ გაქვთ ისე შესაბამისი კონტაქტები საიდან აიღებთ ინფორმაციას თბილისში ვიყავ და თბილისიდან მოვედი ეხლა და არ ვიცი არაფერი და გავიგებ და გეთქვა თავარია არიან ჯამრთელები და არ არქერები და შევიდები ანუ ხუთივე მათგანი დაკითხვაზე იმყოფებათ თქვენ საკუთარი თვალით ნახეთ მოსახლეობა მის ხუთივე მათგანი ხუთივე არ მინახია მაგრამ ნახეთ საერთოდ რო გამოატარეს და დანარჩენებმა ნახეს ყველა ნახეს მიჭები ოპენზებით ნამისინათ ყველა ეხლა ელოდები და ეხლა ეხლა რა ხდება სოფელში რა ინფორმაცია გაქვთ პოლიციას არაფერი ინფორმაცია არ მაქვს ვერ ვიგებ ვერაფერს არის ქაოსი მარტო ეს გადმოსეთ ტელევიზორში რომ ბავშვებს გაერი საკებოდ რომ დასულები და აი ვერ გზაო გამოვიდათ ეს ისე რომ იყო ეს ყველა დები და აბაშუმენს არ აჩერებ არ მოყვანილს ეს მეორე სოფელი ფეხზედა ეს არ აჩერებ ბავშვი ან თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ დაღესტნის საზღვართან დაკავშირებით როგორი დაცული იყო რამე შესაძლებელი იყო თორე იქიდან ვინმე გადმოსული იყო ეს ვინმე ზაპარიები ან გორია ამ შესაძლებელი იყო იქიდან ვინმე გადმოსული იყო თუ აბა ჯარი დგა და რა ვიცი ჯარი სიმედი აქვს და ჯარი სიმედი აქვს როგორ არა ახლობით რომ ეს საათი აიარეს და რამდენი იყო? 10 საათისთვის. იქნებოდათ 11 მანქანა იყო. ანუ სპეცრაც მიიყო თუ? ხო, ეგენი არ ვიცი, ეგენი რამდენი იყო არ ვიცი. სასტრაფოს მამბობ მე და ესე მანქანები ისეთი იმდენი იყო რომ ვერ დავთვლით. ძალიან ბევრი. რო გავიგეთ ამბავი რომ მოვიდა რომ მანქანები ადიან რო გადმოვედით იმის მერე ნაწილი სასტრაფო მიდიოდა, ნაწილი სამხედროები მიდიოდა, ნაწილი პოლიცია მიდიოდა. ინფორმაცია გაქვთ რისთვის მიდიოდნენ თქვენ მოსახლეობას? აბა ეს ბიჭები ხო გაიტაცეს და არ მოვიდნენ და ისინი რომ მოვიდნენ ვითომ სიწნარე იყო, მაგრამ იმის მერე რა მოხდა არაფერი არ ვიცით. საკურსო დაუკავშირდეთ შსსსი რა ხატი, რო გავიგოთ რა ხდება. რატო შევიდა ეს სპეცრაზმი? და ეს არავის არ უშვებ. პოლიციასაც გადაკეტილი გზაა. არა, რას გეთყოდა ეხა არქელისად? აგიხსენ თუ კონ სახში არ უშვებ თან ბატონს კაცო, სახში ხო უნდა მივიდეს? ინტერესებს პოლიციელი ხალხი თქვენ იცავთ ადამიანის უფლებებს და უსაფრთხოებას შესაბამისად გვაინტერესებს სოფელში ადგილობრივები ამჟამად უსაფრთხოდ იმყოფებიან თუ არა შინაგან საქმეთა პრესის სამსახური გაქცევს თან კითხვებზე პასუხს
ის მანქანები სპეცრაზმირისთვის შევიდა. ეს სამსახურს მიმართეთ. აი, მაგაცოდ მაინტერესებს. ლაფაბირი ვარაფერს არ გამიშვენ და მიბრუნდეთ უკან ფერარი. დღესაც ვიყავი ლაფაკულელი ვარ მე თვითონ. რა ხდება შიგნით სოფელში თუ იცით? არაფერი, ბიჭები იყვნენ დაკარგულები, დღეს დააბრუნეს ხუთივენი მაიყვანეს და სხვა არაფერი რა ვიცი, სხვა. ყველი თვალით დაინახეს რომ ჩემი თვალი ერთ-ერთი ჩემი სიძე იყო, ნახე ჩემი თვალით რომ მანქანაში იყო და ხუთივენს, კი. და მაშინდენ რატო სპეცნაზმის შევიდაო და ოჯახდაურებიდან ინფორმაცია გააქვთ? არანაირი, არაფერი არ. ბატონო, რა მაინტერესებს? აი თქვენი სიძე რომ მოიყვანეს, რა მოყვა, სად ვიყავ, რატო დავიკარგეო? არ მილაპარაკია მე იმასთან. ა არანაირად შეხება არა. დავინახე მანქანაში რომ იდე. ანუ დაკითხვიდან არ დაუბრუნებიათ ოჯახებში ეს ახალგაზრდა? ვერ ვიცი. ჩემები ვარ, ჩემები. ეხლა შეგიძლია უბრალოდ ორი სიტყვა თქვა. არაფერია, ბიჭო. აი რა რა ხდება სოფელში? არაბი, მშვიდობა. ანუ მანქანები აი არის პეცრაზმისა. რა ხდება ბატონო? მანქანები მაგვაი ეს გეცხონახება. რა ხდება რა? არაბი, არაბი. აბა რა უკაც კი გაიყარა. ბაშა ბირატო გამო. ფარამის გეკითხები. სოფელში არის შემოსული პოლიცია, სპეციალური დანიშნულების რაზმი, სამხედრო. რა პასუხი უნდა გაგცე? რა იცით, ეგ ვიცი. რა ინფორმაცია უნდა მქონდეს მე სოფლის რწმუნებულს? და გეკითხები, ხო არგონებს რა მე იცი და არგონებს. სოფლის შემოსასვლელი იყო გადაკეტილი და სოფლის რწმუნებული უნდა იყოს საქმეს. სოფლის რწმუნებული ჩემ კარგო არის ხალხთან რა, სადაც ხალხია ვარ იქ რა. ანუ სპეცრაზმი ისე შევიდა, მაგრამ არანაირი მოსახლეობაში პანიკა არ არის? აბა ეს ამდენი ხალხი რატოა ცენტრში შეგროვილი? უბრალოდ აქ ავართ ერთად და ერთად ყოფნა რას ნიშნავს? ერთად რო ხართ რას ნიშნავს? ჩვენ ყოველთვის ესაა. საღამოს ყოველთვის ეკრიბები? კი. კარგია რა. ძალიან კარგი. სახელდაგვარი გითხარით თქვენ? მორის პარკინაშვილი. გადლობა. ბიჭები კიდე დაგიწყებით. არ ვიცი. შეგაიმეორე. არ შემოშეკრულა. იქნება დამის გეუნებული ხალხო. კაც მე გავიგებ ის სატუაპენებს ხო ხომoverlineობაში ერთ წამს. ის ჩემი ცოლია. ერთ წამს არდაო, თქვა ბატონო, სხვა რამეს ვიძახი რა, სხვა რამეს იქნება მორჩეთ გადა. მეც არ ვიცი. მეც არ მგონა ეხლა რო თქვენ უფრო პანიკას იწვა. პანიკაში არ ვიწო, კაც საზოგადოებრივი ინტერესი საგანია. დენი სამხედროა შემოსული და გვაინტერესებს რა ხდება. ეხლა დიდი ხანი უნდა ვილაპარაკო. არ არის პანიკა, ხო ხედავ. და თქვა ამ დრომდე არცელდება არანაირი ახალი ინფორმაცია კახეთში მიმდინარე სპეცოპერაციის შესახებ. რა სახის შეარაღებული დაჯგუფება აღმოჩენილი, ვინ არიან ისინი, ან რა ტერიტორიაზე მოძრაობენ? ამიტომ კვლავ ერთადერთ ოფიციალურ ცნობას გაგაცნობთ. კვლავ თელავის რაიონის სოფელ ლაფანყურში საზღვართან საქართველოს ტერიტორიაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით შეარაღებული ჯგუფის დევნის ოპერაცია მიმდინარეობს. პოლიციის დამატებითი ძალები სოფელში 1 საათის წინათ შევიდნენ. იქ იმყოფებოდა მინისტრი ბაჩო ახალაია, თუმცა მან არანაირი კომენტარი არ გააკეთა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში სოფლიდან ჩავრთოთ ჩვენი კორესპონდენტი თეა ალავერდაშვილი. თეა, რა ახალი ინფორმაციის მოწოდება შეგიძლია? ანუ რამდენიმე წუთის წინ ჩვენ შევნიშნეთ სასწრაფო დახმარების ავტომობილი, რომელმაც დატოვა სოფელი. თუმცა ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია ამ სასწრაფო დახმარების ავტომობილში იმყოფებოდა თუ არა ვინმე დაშავებული პიროვნება. ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ გურჯაანის ტერიტორიიდან რამდენიმე ავტომობილი მოემართება სოფელ ლაფანყურისკენ, სავარაუდოდ იმ ტერიტორიისკენ, სადაც სპეცოპერაცია მიმდინარეობს. თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია ეს ავტომობილები ეკუთვნის შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ თავდაცვის სამინისტროს. ამ დროისთვის სოფლის ცენტრში არის ისევ შეკრებილი მოსახლეობა, ისინი ისევ ველოდებიან ოფიციალურ ინფორმაციას. ჩვენ ისევ ვრჩებით ადგილზე და აქტიურად ვადევნებთ თანყურს მოვლენების მიმდინარეობას. აქ ამ დრომდე ისევ არ გამოჩენილან ოფიციალური პირები, რომ მედიისთვის გააკეთონ კომენტარი, და ჩვენ უახლეს ინფორმაციას უკვე შემდეგ გამოშვებებისთვის შემოგთავაზებთ. თეა, რაც ეხება ვერტფრენებს, მოძრაობენ თუ არა ისინი კვლავ ტერიტორიაზე? ამ დროისთვის ვერტფრენები ისევ აქტიურად მოძრაობენ,
მოძრაობენ სოფელ აფანყურის ცაზე დაახლოებით რამდენიმე საათია ჩვენი გაწვით დაახლოებით 9:00 შევნიშნეთ ერთდროულად ცაზე. Თეა, ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაციები ვრცელდება ინტერნეტით, მე არ წავიკითხავ მათ შეცდომაში, რომ არ შეუყვანო მაყურებელი, თუმცა მინდა კითხო, ექიმებთან დაკავშირებით გავრცელდა ინფორმაცია თითქოს და მობილიზებაა ექიმებში, რამდენად გაქვს ინფორმაცია ამ შესახებ? Так ჩვენ შევნიშნეთ, რომ ჩვენმა გადაგებმა ჯგუფებმა შენიშნეს, რომ სოფლის ტერიტორიაზე იყო კახეთის სხვადასხვა რაიონიდან სასწრაფო დახმარების მანქანების მობილიზება. Მადლობა, თეა ალავერდაშვილი, სოფელ ლაფანყურიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. Მე შეგახსენებთ, რომ დღეს დილით სოფელ ლაფანყურის ტყიდან, რომელიც დაღესტანს ესაზღვრება, 5 ახალგაზრდის დაკავების შესახებ გავრცელდა ინფორმაცია. მოსახლეობა და პოლიცია 25 წლამდე მამაკაცებს ეძებდა. ისინი არიან ლერი ხუცურაული, ლევან გარაშვილი, ბესიკ მიჯახკაშვილი, ტატო ღაღოლიშვილი, თამას გამიერალაშვილი. მათ 3 დღეა ეძებდნენ. ინფორმაციის გავრცელებიდან 3 საათში თელავის გამგებელმა განაცხადა, რომ ახალგაზრდები იპოვეს. ისინი სოფელში ამდრომდე არ მიუყვანიათ. გავრცელებული ინფორმაციით კი მათი დაკითხვა კახეთის სამხარეო პოლიციის მთავარ სამმართველოში მიმდინარეობს. და ჩვენ შეგვიძლია უკვე მოგაწეროთ ახალი კადრები, რომელსაც ამ წუთში პირდაპირ ეთერში ვიღებთ. ხეთ ბოლო კადრები, რომელიც ჩვენ ახლახან ზონიდან მივიღეთ, ლაფანყური სოფელ ლაფანყურიდან, რომელიც თელავის რაიონში დაღესტნის ერთ-ერთ მესაზღვრე სოფელია, სადაც ცხოვრობს 450-მდე ოჯახი. სოფელი თელავიდან 36 კილომეტრის დაშორებითა, ხოლო დაღესტნის საზღვრიდან 25 კილომეტრში. ბაშა, ასე ეს იყო მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის სპეციალური გამოშვება. ჩვენ მოგაწოდეთ ყველა ის მასალა და ინფორმაცია, რისი გადაღებაც ამ დროისთვის მეცხრე არხმა მოახერხა. ახალ ცნობებს უკვე ხვალ დილიდან მოგაწვდით. არ ნერვიულოთ, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.